დაფინანსების საკითხზე შეფასებები გაკეთდა ქართულ ოცნებაში. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ ამ ნაბიჯით ოპოზიციამ უკვე აღიარა 26 ოქტომბრის არჩევნების შედეგები. რა თქმა უნდა, 4-დან 3 ბარიერ გადალახულმა პარტიამ აღიარა არჩევნების შედეგები, დამატებით 2 პარტიამ, რომელმაც მიიღო დაფინანსება, ასევე აღიარა არჩევნების შედეგები. მანამდე შეგახსენებთ, ლელომ მიიღო ცესკოში თანამდებობა, აქაც აღიარეს არჩევნების შედეგები. რეალურად ყველა ხედავს იმას, რომ არჩევნების ლეგიტიმურობაში ყველა არის დარწმუნებული, უბრალოდ მათ დაიწყეს გარკვეული თამაში პატრონების დავალებით, უნდა ეცადათ ხელისუფლების შეცვლა ძალადობრივი მეთოდებით, თუმცა ესე ჩაუვარდა. ახლა წავა განსხვავებული პროცესი. ხო, კიდევ ერთხელ გაიმეორებ, რაც ვთქვი, არაერთხელ თებერვალში მე მგონია, რომ შეიძლება ჩვენზე ადრე შევიდნენ პარლამენტში, როდესაც გაიხსნება მომდევნო საპარლამენტო სესია. ზოგადად იმ დაპირისპირებას ეს ხა ჩემი გასარჩევი არ არის, ეს მათი პრობლემაა და მათი შიდა სამზარეულოა, რომელშიც საერთოდ არ მინდა ჩავიხედო და არც მაინტერესებს. დაფინანსებას რაც შეეხება, ზოგადად ოპოზიცია საიდან ფინანსდებოდა, ძალიან ბევრი კითხვა არსებობს, იმიტომ რომ მაგალითად ერთ-ერთი თემა იყო კეზერაშვილი, რომელიც გარეთ ძარცვავდა გაჭირებულ ადამიანებს და ამ თანხით აფინანსებდა პოლიტიკას, აფინანსებდა ტელევიზიას, რაც ძალიან მძიმეა. ძალიან ბევრ ქვეყანაში, ევროპულ ქვეყნებში გამოძიებაც კი არის დაწყებული ამ მიმართულებით და ზოგადად დაფინანსებასთან დაკავშირებით ბევრი კითხვებია. თუმცა მათ შიდა დაპირისპირებაში მე შესვლა არ მინდა.